თიკო ფეიქრიშვილი, რომელიც ახლა სტუდიაში შემოგვიერთდება და წარმოგვიდგენს, მე მგონი, ძალიან საინტერესო რეპორტაჟს, მაგრამ ამაზე ვცლად ჯობს თავად თიკო. ისაუბროს თიკო. მოგძანდი ჩვენთან, გამარჯობა. დაგვიბრუნდა თიკო. როგორ ხართ? როგორ ხართ? თავად როგორ ხართ? კარგად, მადლობა. მოკლედ ამ სეზონიდანაც ჩვენი ქალები გაგრძელდება და პირველი ჩვენი სტუმრები ისინი გმირები იქნებიან, ქალები, გოგონები, რომლებმაც სამწუხაროდ ოჯახის წევრები დაკარგეს კოვიდ ინფექციის გამო რამდენიმე თვის წინ. რა თქმა უნდა, ყველასთვის ოჯახის წევრის დაკარგვა არის ძალიან ტრაგიკული, თუმცა ამ გოგონებმა შეძლეს, მოიკრიბეს ძალა და რამდენიმე თვეში იპოვეს ერთმანეთი, რომელსაც მანამდე ცდილობდნენ და გადაწყვიტეს, რომ რადგან მათ ოჯახის წევრებს ბოლო დღეების განმავლობაში ვერ დაეკონტაქტნენ და საერთოდ არ იცოდნენ, რას ფიქრობდნენ ისინი, რას ამბობდნენ, რას სურვილი ჰქონდათ, რა უნდოდათ, ვერ შეეხნენ, ვერ ესაუბნენ, ამიტომ გადაწყვიტეს, რომ კოვიდ პაციენტებისთვის კლინიკებში შეიტანონ პლანშეტები, რითიც ოჯახის წევრები შეძლებენ თუნდაც ბოლო საათებში, ბოლო დღეებში დაკონტაქტებას თავის ოჯახის წევრებთან. არ არის აუცილებელი, რომ მაინდამაინც მომაკვდავი იყოს ადამიანი, უბრალოდ ამათ შემთხვევაში ძალიან ცუდად განვითარდა სცენარი, უბრალოდ მათ, რომ ყველას, როგორც ჩანს, არ აქვს იმის შესაძლებლობა, რომ მას ჰქონდეს smart ტელეფონი, ზედ ჰქონდეს ანგარიში, დაურეკოს თავის ოჯახის წევრებს, ან თუნდაც ვიდეოზე არის საშუალებით დაუკავშირდეს. ეს ორი გოგონა, ტასო მოდებაძე და მარიამ სულამანიძე, უკვე დაიწყეს ეს აქცია, მათ გარკვეული თანხაც შეაგროვეს და ვნახოთ, თქვათ, როგორ დაასრულებენ ამ ამბავს. მოდით გავიცნოთ, ეს ორი მართლა არ ჩვეულებრივი გოგო, რომლებმაც ტრაგედიის მიუხედავად მართლა ისეთ საქმეს აკეთებენ, რომელიც შესაძლოა თითოეულ ჩვენგანს დაგჭირდეს, იმიტომ რომ დღეს მოგეხსენებათ, უკვე 15000-ზე მეტი გვაქვს კოვიდ ინფიცირება და ვინ გადავა საავადმყოფოში, ვის რა კონტაქტი დაჭირდება თავის ოჯახის წევრთან, ჩვენ არ ვიცით, ჯერ კიდევ მზარდი არის ეს რიცხვი. ამიტომ მართლა საკმაოდ მნიშვნელოვანი ამბავი არის ის, რასაც ეს გოგოები აკეთებენ. მოდით ნახოთ რეპორტაჟი და შემდეგ განვიხილოთ მათი საქმიანობა. მარიამა და ტასო მამები კოვიდ ვირუსით გამოწვეული ინფექციის გართულების შედეგად ერთდროულად დაკარგეს. 19 აგვისტოს მამა ჩემს და ბებია ჩემს დაუდასტურდათ კოვიდი და 24 აგვისტოს გადავიყვანეთ საავადმყოფოში. მამა სადღაც 7 სექტემბრამდე გონებაზე იყო, ასე ვთქვათ, წერდა, გვირეკავდა ვიდეოზარებით. თუმცა 7 სექტემბერს გადაიყვანეს მართვის სუნთქვაზე, იმიტომ რომ დამძიმდა მისი მდგომარეობა. 19 სექტემბერს გარდაიცვალა. მამის სიცოცხლის ბოლო ორი კვირის განმავლობაში მარიამს მისი ხმა არ გაუგია, არ უნახავს, არ შეტყობინება მიუღია. ყველაზე მძიმე განცდაც სწორედ ამან დაუტოვა. 3 სექტემბრის მერე ჩვენი კომუნიკაცია შეწყდა და რო კითხულობდი, რომ მაგალითად რატო შეწყდა ეს კომუნიკაცია, პასუხი იყო, რომ ალბათ ძალიან სუსტად არის და ვერ ახერხებს ამას. თუმცა მე როგორ შევამოწმე, მაგალითად 3 სექტემბრიდან 7 სექტემბრამდე, ანუ სანამ ამას დაუმძიმდა ეს მდგომარეობა და მართვის უნქვაზე გადაიყვანეს, წერდა შეტყობინებას, მაგრამ ჩემამდე არ მოდიოდა. აღმოჩნდა, რომ 3 სექტემბრიდან 7 სექტემბრამდე, რაც კი გამომხნევებელი ტექსტები მიუწერე, მაგალითად არ მისული, არ წაუკითხავს, არ უნახავს და ეს ჩვენთვის ძალიან გულდასაწყვეტია. ტასეს მამა კოვიდით დაინფიცირების შემდეგ ჯერ სახლში მკურნალობდა. მეათე დღეს მისი მდგომარეობა დამძიმდა და ოჯახს მის კლინიკაში გადაყვანა მოუხდათ. ტასეს თვითონ ძალიან ეწინააღმდეგებოდა. როცა რეკავდა ხოლმე, რა თქმა უნდა, ამბობდა, რომ აი წამიყვანეთ აქედან, იმიტომ რომ ვერ ვიგებ რა მჭირს, აი რა ხდება. რაღაცა ერთ დღეს მოიხსნა კიდეც იმ დილას, როცა გარდაიცვალა, მოიხსნა კიდეც ყველაფერი, რაზეც ჩაერთებული იყო და გთხოვდა, რომ აი მოდით აქ, ძალიან ხშირად გთხოვდა ამას, რომ მივსულიყავით და აქ ვყოფილიყავი, იქ ვყოფილიყავით. გოგოებისთვის ოჯახის წევრის სიკვდილზე მეტად მძიმე ის აღმოჩნდა, რომ ვერც ერთმა მათგანმა ვერ შეძლო მამასთან დამშვიდობება, საუბარი ან შეხება. კატეგორიულად ითხოვდა, რომ მასთან ყოფილიყავით, იმიტომ რომ დაცულობის შეგრძნება ჰქონდა. მამას გვერდით ეწვა აპარატზე შეერთებული უგონო მდგომარეობაში მყოფი პაციენტი და ძალიან რთულია, როდესაც
ნელ-ნელა როცა მდგომარეობა მძიმდება, შენ იცი რომ შეიძლება ლოგიკური იყოს შენი დასასრულიც რაღაცნაირად რა. როდესაც მაგალითად იცი. აი, ურთულესია და ამ დროს სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია რომ შენ გქონდეს განცდა. აი, ძალიან ტრაგედიაში არ ხარ რა, იმედი რომ არ არის ეს შენი გაგრძელება. იქ დაინახავ, არ ვიცი, ოჯახის წევრებს რაღაცას ვეთყვით. გავამხნევებთ ჩვენც დავინახავთ მას და სულ სხვა ენერგიებში იქნება ადამიანი, სულ სხვა განწყობა იქნება ესეთ დროს. თელ ოჯახს მერე გარდაცვალების გარდა და იმ გლოვის გარდა ესე ტრავმად მოყვება, რომ რაღაცა ვერ უთხარი და რაღაცა ინფორმაცია ვერ მიიღე მისგან. მას ჩვენგან ბოლოს, ანუ არც მესიჯი მიუღე, არც ჩვენი ხმა არ გაუგია რა. და ყველაზე მაგას განვიცდი, რომ რაღაც მომენტ შეიძლება თვლიდა, რომ რატო არავინ არ მაქცეს ყურადღებას, ან რატო არავინ არ მოწეს საუბრო ტექნიკური ხაროზის პრობლემა იყო 21 საუკუნეში, რაც არც ღირსეული გარდაცვალების საშუალებას არ აძლევს უბრალოდ ადამიანს. მარიამის და ტასას მამები სექტემბერში დაიღუპნენ, ისე რომ ვერც ერთმა შეძლო ოჯახის წევრთან გამოთხოვება. სწორედ ეს მოუნელებელი ტკივილი გახდა გოგოებისთვის მიზეზი კოვიდპაციენტებისთვის პლანშეტების შეძენა დაეწყოთ, იმისთვის რომ პალატაში მყოფნა ადამიანებმა საკუთარი ოჯახის წევრების ხმის გაგონება და დანახვა მაინც შეძლონ. ჩვენ იდეაა რომ შევაგროვოთ თანხა სახალხო დაფინანსებით, რომელიც დაახლოებით ეყოფა 20 ცალ პლანშეტს, რომელსაც გადაუცემთ 4 კოვიდ კლინიკას და გარდა პლანშეტებისა ჩვენ შევიძენთ პორტაბელურ ჯოხებს, რომელიც საშუალებას მოგცემს რომ კოვიდ საწოლებებზე დავამაგროთ ეს პლანშეტები, ასევე სიმბარათებს შევიძენთ, რომელიც ამ პლანშეტებში იდება და ამ სიმბარათის საშუალებით ექნება ოჯახ საშუალება, რომ ეს ზარები განახორციელოს. თუ გოგოები 10000 ლარს შეაგროვებენ, კახეთის 7-ვე კოვიდ კლინიკას პლანშეტებით მოამარაგებენ. მარიამა და ტასომ დღეს უკვე ზუსტად იციან, რომ კოვიდ პაციენტისთვის მკურნალობის ყველა ეტაპზე ოჯახის წევრთან ურთიერთობა სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია. გარდა ამისა, რომ ეს პლანშეტები გადაწყვეტ მომენტში აუცილებელია ოჯახის წევრთან და განხნევებისთვის, ასევე აუცილებელია, რომ რატო არა, რომ პაციენტებმა უყურონ თავიანთ საყურა ფილმებს, ან ვიდეოებს, ან მოუსმინონ სამოტივაციო ჩანაწერებს, ან თუნდაც მაგალითად მამაჩემ დარწმუნებული ლოცვებს მოუსმენდა, ან დილის წირვას ესწრებოდა ხოლმე ესე დაესწრებოდა და მუსიკას. ბოლო დღეს, როცა мама გარდაიცვალა, დილით რო ავდიოდით კლინიკასთან, ამ ქალბატონმა დამირეკა, რომელიც ჩემი მეგობარია და მითხრა რაღაც რჩევები, რაც შემეძლო რომ ეთქვა მამასთვის. და მათ შორის მითხრა თავისი ისტორია გამიზიარა, დაახლოებით ერთი თვის განმავლობაში ეს ადამიანი იყო კლინიკაში და საკმაოდ მძიმე მდგომარეობაში. კი, თვითონ მას ჰქონდა რა თქმა უნდა ტელეფონი, რომლის საშუალებითაც შეეძლო რომ მუსიკისთვის მოესმინა და მითხრა ესეთი ისტორია, რომ მე როცა უსმენდი კლასიკურ მუსიკას, წარმოსახვებში ვცეკვავდი ჩემს შვილებთან. და ეს იყო ისეთი სასიამოვნო შეგრძნება და ის სუნთქვაში რაღაცეთ ისე მეხმარებოდა მუსიკის მოსმენა და ეს წარმოსახვები, რომ გრძნობდიო, რომ აი ფილტვებში სადაც ძალიან ძიმე მდგომარეობა მქონდა, აი რაღაც უხილავი, რაღაც კარი იხსნებოდა. ეს შეიძლება ჩემთვის რომ ამან გადაარჩინა. კი, თვითონ მითხრა რომ ანუ მე გადამარჩინა ამან და მირჩა რომ მუსიკას მოусმინოსო, მაგრამ ამაჩვენს ნუ არ ქონდა შესაბამისი მოწყობილობა სამწუხაროდ. ეს არის ჩვენი პლატფორმა ორბეგიანი. იმისთვის რომ მარიამის და ტასას იდეა განხორციელდეს, თანხა უნდა შეგროვდეს. კოვიდ პაციენტების პლანშეტებით მომარაგებაში მონაწილეობა ყველა შეუძლია. ამისთვის გახსენით ქართული პლატფორმა ორბელიანი იმედი. მოძებნეთ გოგონების იდეა, რომელსაც ქვია პლანშეტები კოვიდ პაციენტებს. ამის შემდეგ თქვენი სურვილის შესაბამისად შეგიძლია თანამონაწილე გახდეთ და იმ წამოწყების, რაც შესაძლოა თითოეულ ჩვენგანს დასჭირდეს. გოგოების ისტორია მსხვანაირად შეგვახედა კიდევ უფრო იქ მყოფ კოვიდ პაციენტებზე, მართლა როგორ უჭირთ არავინ იცის, მაშინ როდესაც ისინი ვერ აკონტაქტებენ. მე იმედი მაქვს, რომ სხვა ადამიანებიც მიბაძავენ მათ წამოწყებას და სხვა რეგიონებში, არა მარტო კახეთშიც, იქნება იმის საშუალება, რომ თქვენ შეიტანონ პლანშეტები მათთვის, ვისაც არ აქვთ და მათ ქონდეთ საშუალება დააკონტაქტონ თავის ოჯახის ახლობლებს.